ქართველი ტალანტები ფრანგულ მუსიკალურ სცენაზე. ახალგაზრდა პიანისტებმა საქართველოდან ევროპის მუსიკალური საზოგადოება კიდევ ერთხელ მოხიბლეს. პარიზში, ბონაპარტების ყოფილ სასახლეში გამართულ გალა კონცერტზე რვა ნიჭიერმა მუსიკოსმა დაუკრა. საქველმოქმედო გალა კონცერტი წელს კიდევ ერთხელ ცნობილი ფრანგი მუსიკოსის მიშელ სონისა და ქართველი პიანისტის ელისო ბოლქვაძის ინიციატივით გაიმართა. იმედის კვირა გაგაცნობთ ნიჭიერ ბავშვებს საქართველოდან და გიჩვენებთ, რატომ აღაფრთოვანა მათი შესრულებით პარიზის მუსიკალური საზოგადოება. მარია მოშნელი და გიორგი რომანაძე ექსკლუზიურად პარიზიდან. პარიზი დრო როდესაც ხალხი ყველაზე მეტად ანათებს და ყველაზე მეტ ტურისტს მასპინძლობს. საახალწლო განწყობა აქ ყველგან იგრძნობა, გამკაცრებულია უსაფრთხოების ნორმებიც. სამართალდამცველების ყურადღებას იმედის მიკროფონი იქცევს, თუმცა მხოლოდ სამახსოვრო ფოტოსთვის. როცა საახალწლო განათება ირთვება, პარიზის ხედების სტუმრების ფოტოობიექტივში ინაცვლებს. ქალაქის მთავარი სიმბოლოების შემდეგ თავშეყრის მთავარი ადგილი შანზელიზეა. წლებია მისი ცხოვრება და შემოქმედება საფრანგეთს უკავშირდება. მსოფლიოში ცნობილი პიანისტი, იუნესკოს მშვიდობის ელჩი ელისო ბოლქვაძე ახლა საახალწლო გალა კონცერტისთვის ემზადება. პატარა პიანისტები საქართველოდან პარიზის მაღალ საზოგადოებას წელს კიდევ ერთხელ უნდა წარუდგინოს. მომწარ მეთვა ამის საშუალება, რომ ჩემი კარიერის, ასე ვთქვათ, და ჩემი ცხოვრების, მუსიკალური ცხოვრების პარალელურად შემძლებოდა, რომ ახალგაზრდა პიანისტებს დავხმარებოდი. პიანისტი ცნობილი ფრანგი მუსიკოსის მიშელ სონის ფონდის შესახებ გვიყვება. SOS ტალანტები ახალგაზრდა ნიჭიერ მუსიკოსებს პროფესიულ განვითარებასა და კარიერულ წინსვლაში ეხმარება. წლის განმავლობაში ფონდის სტიპენდიანტებს მასტერკლასებს თავად მაესტრო სონი უტარებს, ასწავლის საკუთარი მეთოდით, რომელიც მსოფლიო მუსიკალურმა სამყარომ წლების წინ აღიარა. ბავშვებით შერჩევა მოსმენით ხდება ძირითადად. ბათუმის ფესტივალის მასტერკლასებიც ნამასაც ემსახურება. ძალიან ხშირად მიგზავნიან ვიდეოებსაც, მეუბნებიან. ერთი შეხედვით ბავშვი როცა მოდის და უკვე ნიჭს ხედავ, ეს არის ერთი პირველი ეტაპი. შემდეგ იწყება ის ეტაპი, როდესაც უნდა სიღრმეში ჩახედო რა ხდება, რა უნდა გააკეთო, თქვა მიშელ სონის მეთოდზე, რა დოზით უნდა გაიაროს. და დღეს არის სისტემის მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელსაც მე პირადად მოუთმელად ველოდები. კი, ნამდვილად გეპატიჟებით და ნახავთ, რა ემოციები იქნება დღეს აღამას კონცერტზე. ბონაპარტების ისტორიულ სასახლეში საკონცერტო სამზადისი რამდენიმე საათით ადრე დაიწყო. იზრუნეს ყველა დეტალზე განსაკუთრებული სივრცის და საზეიმო განწყობის შესაქმნელად. ბოლო შტრიხებს მიშელ სონი თავად ამოწმებს. მისი გადაწყვეტილებით ფონდის გალა კონცერტი ყოველთვის განსაკუთრებულ სივრცეში იმართება, იმისთვის რომ სტუმრებმა ფონდის სტიპენდიანტების ფასი მათ მოსმენამდე გაიგონ. ისინი ჩემთვის ბრილიანტები არიან. ბრილიანტს განსაკუთრებული ვიტრინა სჭირდება. მეც ვცდილობ ჩემი ბრილიანტები ისეთ სივრცეში მოვაქციო, სადაც განსაკუთრებულებად წარმოჩინდებიან. ასე გამოხატავ ჩემს დამოკიდებულებას. მათ თავის ასაკთან შედარებით უკვე დიდი ცოდნა, გამოცდილება და მიღწევები აქვთ. მე ვფიქრობ, რომ მათ ვარსკვლავური ცხოვრება უნდა ჰქონდეთ. მის ანგარიშზე არაერთი ვარსკვლავი ირიცხება, მათ შორის ქართველი პიანისტებიც. ათლა ელისო ბოლქვაძით იწყება, რომელიც 22 წლის წინ მარგარიტა ლონგის საერთაშორისო კონკურსზე აღმოაჩინა და საკუთარ სასწავლებელში მიიწვია. ასე დაიწყო მასწავლებლის და მოსწავლის ურთიერთობა, რომელიც ახლა მუსიკალურ კავშირთან ერთად ქველმოქმედებით გრძელდება. ძალიან განვიცდი, როცა ტალანტები იკარგებიან. ამიტომ ვცდილობ ბავშვებს, რომლებსაც განსაკუთრებული ნიჭი აქვთ, გადავცე და ვასწავლო ყველაფერი, რაც ვიცი. დახმარების გარეშე რთულია წარმატების მიღწევა. ბონაპარტების სასახლეში გალა კონცერტი ანაჰიტ სტელმაშოვამ გახსნა. 11 წლის გოგონამ ახალქალაქიდან, რომელმაც პარიზის დიდ სცენაზე მიშელ სონის პოლიგომენები, რიმსკი და კოპლანდი პირველად დაუკრა. Я когда
зашла в этот зал. Роце дарбаши шемоведи агбртованебули виқави акауробит уламазесия. Сценазе гамоцлис цин цота винервиуле, маграм роялтан эс нервиулоба гакра. Вици ром педагогебтан эртат мтели ахалкалаки гулшамадгиробс да амитом ძალიან мовиндоме. Тормедицлис Барбара Чхайдзе Батумидан. Фонди საქველმოქმედო გალა კონცერტზე მეორედ უკრავს. Უკვე იცის რომ მისი ცხოვრების მთავარი გზა ფორტეპიანოს კლავიშებზე გადის. Ამიტომ ახლა მისთვის ბედნიერების წუთებია. Шаршан ძალიან ნერვიულობდი და ღელოდი კიდევაც და წელს ძალიან მიხარია. Имитом რომ ასეთ მშვენიერ სასახლეში და პარიზში დავოკარი. Фондის ყოველწლიურ კონცერტს მუდმივად ესწრება საქართველოს ელჩი საფრანგეთში ეკატერინე სირაძე დელონე. მიშელსონის როლი ქართველი პიანისტების აღზრდაში ძალიან დიდია. გვეყვება საქართველოს ელჩი. Ახალი თაობის ქართველი პიანისტების ხალხშეწყობისა და მათი საზღვარგარეთ წარმოჩინებისთვის ღირსების ორდენი მას პრეზიდენტმაც გადასცა. საფრანგეთში ჩამოყავს, შვეიცარიაში ჩადიან ბავშვები, ავსტრიაში ჩადიან ბავშვები მასტერკლასებისათვის. ეს კონცერტი არის კულმინაცია მათი მხრიდან, თუ რა გააკეთეს მთელი წლის განმავლობაში. საქართველოს ელჩთან ერთად კონცერტს ესწრებოდნენ მისი კოლეგები ლიტვიდან. გულშემატკივრობდნენ ფონდის ლიტველ ლაურიანტებს. Ახალი თაობის დამეგობრება, ქვეყნების კულტურის ერთმანეთთან გაზიარება და ურთიერთობების განმტკიცება. ასეთია პატარა ვირტუოზების შესრულებით აღფრთოვანებული დიპლომატების შეფასება. I must confess I am myself from a musician's family. Музикосების ოჯახში გავიზარდე, ამიტომ შემიძლია შევაფასო და ვთქვა რომ ეს ბავშვები დიდი ვირტუოზები არიან. მიხარია ჩვენი ქვეყნების ასეთი წარმატება. საქართველო ლიტვის მეგობარი ქვეყანაა. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ არაერთ საკითხში. დღევანდელი დღე იმის დასტურია, რომ ჩვენი ურთიერთობა მუსიკალურ სფეროშიც კი წარმატებული და ღირებულია. როცა ფანჯრებს მიღმა, ახალი წელი ახლოვდება და როცა ურთულეს ნაწარმოებებს 14 წლის ასაკში საოცარი ოსტატობით ასრულებ, მსმენელის გულს ბოლომდე იპყრობ. ბარბარე თათარაძის და ფრანგი მსმენელის მუსიკალური სიყვარული პირველად 6 წლის წინ შედგა. მას შემდეგ SOS ტალანტების გალა კონცერტისთვის ახალგაზრდა პიანისტი წლიდან წლამდე დიდი მონდომებით ემზადება. ჩემთვის რა თქმა უნდა დღესასწაულია. ხალხი იმისთვის მოდის, რომ ჩემი დაკვრისგან სიამოვნება მიიღოს და რადგან მოდიან მუსიკა უყვარს და ამიტომ მე ისე უნდა დავუკრა, რომ მათვა სიამოვნო და არ უნდა მიშინოდეს. მუსიკა არის ყველაფერი, ანუ ბედნიერება, სევდა, ანუ ყველაფერი რაც გამისია და რაც არ გამისია, ანუ ყველაფერი შეიძლება გამოხატო მუსიკით. Нервиულობა პატარა ვირტუოს სცენაზე არ ემჩნევა. როცა ინსტრუმენტთან ჯდება, სხვა სამყაროში ინაცვლებს. სამყაროში, სადაც საუბარი მუსიკის სცენაზე, ყველაზე კარგად გამოსდის და კლავიშებით ემოციას ბოლომდე გამოხატავს. მე კარგად ვიცნობ ქართულ ბალეტს. დღეს ბედნიერი ვარ, რომ ქართველი პიანისტებიც გავიცანი მომავალი თაობა, რომელსაც წინ დიდი წარმატება ელოდება. საოცარი ტექნიკა აქვთ ამ ბავშვებს, დაუჯერებელი ამასაკისთვის. ამასთან ერთად თითოეული თავის ინდივიდუალურობას გამოხატავს. მათ ნამდვილად შეუძლიათ გახდნენ დიდი მუსიკოსები. კონცერტი საქველმოქმედო მიღებით დასრულდა. ენის ბარიერის მიუხედავად ადვილად გამოირჩეოდა პატარა პიანისტების სახელები. სახელები, რომლებსაც მუსიკის კრიტიკოსები და ხელოვანები დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. მოხიბლული ვარ პატარა პიანისტების შესრულებით, ნამდვილი ფანტასტიკაა. პირველში მუსიკის შესახებ გაზეთს და ჟურნალს გამოვცემ. ცხადია, ამ ბავშვების სახელები ჩვენს გამოცემებში აუცილებლად მოხდება. მიხარია, რომ ელისო ბოლქვაძემ ეს ბავშვები გაგვაცნო. დარწმუნებული ვარ, თუ ისინი მიშელსონის მეთოდით გააგრძელებენ სწავლას, ჩვენ ჟურნალისტებს მათზე საუბარი ხშირად მოგვიწევს. პარიზი მომავალ წელს ახალგაზრდა შემსრულებლებს ისევ უმასპინძლებს, მათ შორის ქართველ ნიჭიერ პიანისტებს, რომლებსაც საქართველოში აღმოაჩენენ და მათი გზაც დიდი მუსიკალური კარიერისკენ პარიზის გავლით დაიწყება. ებრაული თემი მთელს მსოფლიოში მტერზე გამარჯვებისა და ტაძრის